მამას ვუძღვნი ამ სტრიქონებს მამას, ის ოჯახზე ყოველთვის რომ დარდობს, მამის თვალზე ცრემლებს ვერ იპოვით, თავის დარდებს ხმამაღლა ვერ ამბობს. წლები ალბათ წლებს გაჰყვება ისევ, წავა გაჰფრენს არც კი გაჩერდება. 100 წლისაც იყოს მამა ჩემი, გულით მაინც არ დამიბერდება. თმას ჭაღარად შეეპაროს თუნდაც, მისი გული ახლებურად იძგერს, მის სიცოცხლეს ძღვენად შვილებს აძლევს, მისი შვილი ამაყად რომ იდგეს. თვითონაც კი ამაყია მაშინ, როცა შვილი დაუძახებს მამას, ხოლო ცოლი სიყვარულის ნაყოფს დაუმღერებს ტკბილადიაო ნანას. რომც ტკიოდეს, არ გაჩვენებს ტკივილს, ყველა ტკივილს გულში ჩუმად მალავს, არასოდეს გიღალატებს არა, ხოლო შვილს კი გაპატიებს ღალატს. შვილისათვის ხანჯალიც და ფარიც ამ დიდებელაც უწოდებენ მამას, ვენაცვალე ქვეყნად ყველა მოკვდავს, ვინც რომ მშობელს დაუფასებს ამაქს. ავტორი თორნიკე ბერიძე.